Ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და სანამ ჩემს მიერ დაანონსებულ სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს, რამდენიმე წუთის წინ გავრცელებულ ინფორმაციას გაგაცნობთ თბილისის ბოტანიკურ ბაღთან დაკავშირებით მიმდინარე მოვლენებს. ფრაქცია უპარტიო დამოუკიდებელი მაჟორიტარები გამოეხმაურნენ და საზოგადოებას მოუწოდეს, რომ თავი შეიკავონ ამ საკითხებთან დაკავშირებით უსაფუძვლო სიტყვი არის პაექრობისაგან. უპარტიო დამოუკიდებელი მაჟორიტარების წევრები ვეხმიანებით მედია საშუალებებით ინტენსიურად გავრცელებულ და საზოგადოებაში წარმოშობილ აზრთა სხვადასხვაობას ბოტანიკურ ბაღთან დაკავშირებით და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გამო გვინდა გამოეხმაუროთ არსებულ პათოსს და მოუწოდებთ ყველას თავი შეიკავონ ამ საკითხთან დაკავშირებით უსაფუძვლო სიტყვი არის პაექრობისაგან. სურს ხაზგასმით დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია ბოტანიკური ბაღების როლსა და მნიშვნელობაზე, როგორც სამეცნიერო კვლევის, კონსერვაციის ჩვენებების თუ სხვა მიზნების განხორციელებისთან დაკავშირებით აღნიშნული ამ განცხადებაში. და საკმაოდ ვრცელი წერილი არის გამოქვეყნებული, რომელშიც ასევე ხაზგასმული არის, რომ ეს ბაღები განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის სწორედ ტურიზმის განვითარების და ეკოლოგიური სისტემის გაუმჯობესებისათვის და ამ საკითხთან დაკავშირებით პოლიტიკური სპეკულაციები არ არის აუცილებელი. და ეს პროცესები, რომელიც ზოგ შემთხვევაში ბოტანიკურ ბაღს უკავშირდება, იყო დრო ტიტასთან დაკავშირებით გაიმართა აქციები და დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი მათ შორის სამართალდამცველ უწყებებთან დაპირისპირება და გაუგებრობა უფრო მეტად არჩევნების დღესთან, წინა საარჩევნო კამპანიის ოფიციალურად გამოცხადებასთან დაკავშირებით და ის რეიტინგები, რომელიც გამოქვეყნდა რამდენიმე დღის წინ, მათ შორის არა ერთი, არამედ უკვე რამდენიმე მკვლევარი ორგანიზაციის მხრიდან, აირაის მხრიდანაც იყო შედეგები გამოქვეყნებული, ინდიის მხრიდანაც, რომელშიც ქართული ოცნება არც ისე ხელსაყრელ ვითარებაშია და მისი რეიტინგი, რომელიც 2012 წელს იყო, ბევრად არის შემცირებული დღეს არსებული ვითარებით. როგორ ხვდებით წინა საარჩევნო გარემოს, რამდენად არის თქვათ პოლიტიკური ველი სტაბილური და რამდენად შესაძლებელი არის, რომ ზოგადად რაიმე სახის რეიტინგით ან თუნდაც გადაწყვეტილებებით იყოს შეცვლილი ის დამოკიდებულება, რომელიც ამორჩეულს აქვს. ამ საკითხზე და მხოლოდ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, რამაზ საყვარელიძე, გვერდთან რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო რამაზ, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს. ბატონო რამაზ, შესაძლოა ცოტა უცნაური იყოს, მაგრამ ბოტანიკური ბაღის აქტუალობიდან გამომდინარე, ალბათ პირველ რიგში მაინც ეს უნდა ვიკითხო. ასეთი გადაწყვეტილებები, რომელიც მერე უშუალოდ ბიძინა ივანიშვილს უკავშირდება ხოლმე, არის თუ არა დღევანდელი შეფასებებიდან გამომდინარე ნაციონალური მოძრაობის მიერ პრინციპში გამოყენებული იმისათვის, რომ იყოს უფრო მეტი აჟიტირება, თუ რეალურად მსგავსი საკითხები არის შეცდომები, რომელიც ქართულ ოცნებას წინა საარჩევნო დააზიანებს? რამდენად სენსიტიური არის ეს თემატიკა? სენსიტიური რა თქმა უნდა არის, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ნაციონალური მოძრაობა ფხიზელი მეწოქეა და არც ერთ დეტალს არ გაატარებს შეუმჩნეველს და არ დაუტოვებს ქართულ ოცნებას არც ერთ შეცდომას უპასუხოს. ისე რომ ბრძოლას უნდა შეეჩვიოს ქართული ოცნება. 4 წლის განმავლობაში შეეჩვენენ თუ რამე გაკვეთილი მიიღეს ამ პერიოდის განმავლობაში, აი დღეს კონკრეტულ ბოტანიკურ ბაღთან დაკავშირებით ჩნდება კითხვა. ცოტათი მიიღეს, მაგრამ 4 წელი საკმარისი არა. ახლა ნაციონალური მოძრაობის ზედაფენა ხელისუფლებაში არის 95 წელი და დაახლოებით. ქართული ოცნების წევრებიც არ არიან პოლიტიკაში ახალი სახეები? ბევრი მათგანი პოლიტიკაში ახალი სახეები არა, მაგრამ წაგებულ პოლიტიკაში არიან ნამყოფი. ხელისუფლებაში არ არიან ნამყოფი. არც რესპუბლიკელები, არც სხვა ძგენელი პარტიები. ხელისუფლებაში ნამყოფი არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა. ამ გამოცდილებას თავისი ფასი აქვს. 4 წელზე მეტია ეს ნამყოფი. ამ გამოცდილებას თავისი ფასი აქვს. თვითონ ქართული ოცნების წევრები თვლიან, რომ პიარი არ უვარგან, ნუ ისწავლე. და ეგ არ არის მთავარი. მთავარი არის ის, რომ ქართულმა ნაციონალურმა მოძრაობამ შეიძლება არ გამორიცხოს და პირიქით გამოიყენოს რევოლუციის სცენარი.
იმიტომ რომ ჩვეულებრივი არჩევნებით ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობა ვერ მოვა ხელისუფლებაში 40% აქ ეხლა და უფრო ნაკლები აქ გამოკვლევების მიხედვით 40 აიღო პარლამენტში უფრო ნაკლებია გამოკვლევების მიხედვით ამ სურათს 40%-ის ვერ გაიმეორებს იმ ხარდაჭერის რაც დღესაა ამიტომ მას რევოლუციური სცენარი აწყობს აი რევოლუციური სცენარისთვის კი სამიტინგე და საპროტესტო ყველა მიზეს გამოიყენეს. ბატონო რამაზ, რევოლუციურ სცენართან დაკავშირებით თქვენ პრინციპში კვლევების გამოქვეყნების შემდეგვე გაამახვილეთ ყურადღება. მას შემდეგ რაც იყო ყოფილი პრეზიდენტის ინტერვიუ ალბათ ნახეთ. სადაც მიხეილ სააკაშვილი წინა შემთხვევებისგან განსხვავებით ამ შემთხვევაში უფრო აქტიურად ჩართვაზე საუბრობდა წინა საარჩევნო პროცესებში. მნიშვნელოვანი იქნება ალბათ თავად პარტიის თქვათ რეაქციაც, იმიტომ რომ პრინციპში არც დამალული ფაქტი არ არის, რომ განახლებასთან დაკავშირებით კონსულტაციები ჯერ შეჯერებული არ არის და განსხვავებული არის პარტიის წევრთა პოზიციები ამ თემატიკაზე. ეს განცხადება არის მიხეილ სააკაშვილის თქვენთვის იმის მანიშნებელი, რომ შესაძლოა რევოლუციური სცენარი იყოს თუ პირიქით თავად პარტიაში არსებულ პრობლემებზე მიანიშნებს? ერთი მეორეს არ გამორიცხავს რევოლუციური სცენარი და პარტიაში არსებული პრობლემები. ეს შიდა საქმეა პარტიაში არსებული პრობლემები. არა, მე საუბრობ მისი განცხადების მესიჯი რა იყო ამ შემთხვევაში. თუნდაც მისი მხარდამჭერების ნაციონალური მოძრაობის. Ну, ის რომ ეს პოლიტიკური ზალა უნდა მოვიდეს მოაუცილებლად ხელისუფლებაში, ფაქტობრივად ის ლაპარაკობდა ამ მოვლენაზე, როგორც უკვე არსებულ მოვლენაზე, ხო? და ეს არ არის არჩევნო კამპანიისთვის უცხო, ისე როგორც ნებისმიერი ორსაბრძოლისთვის, ორსაბრძოლისი ყველა მხარე იძახის, რომ ჩვენ გავემარჯვებს, გავემარჯვებს. მაგრამ აი ის რაც ჩვენ შემახსენეთ ნდაირის კომისიის შედეგები არ ვიცი ჩაფიქრებულია მასზე თუ შემთხვევით შეიძლება მოახსენოს პროვოცირება მაგრამ იმის პროვოცირების უნარი ამ შედეგებს აქვს რომ გამოიწვიოს საერთოდ გადავარება თქვენ რა გაძლევთ ამის ქმის საშუალებას ის რაც თქვათ წინა პერიოდში იყო გამოცდილება თუ 2003 წელს გამოცდილება თუ თუნდაც ის საკითხი რომ ამ დრომდე გადაუწყვეტელი თემატიკა ანუ გადაუწყვეტელი ამ რჩევა რომ თავკუთარი პოზიცია არ აქვს ჩამოყალიბებული საკმაოდ დიდია დიახ 2003 წელი რა თქმა უნდა იძლევა ამის საბაბს ის 2003 წელს სოციოლოგია ანალოგიურად იქნა გამოყენებული საპროტესტო პროცესების საბაბი საფუძველი გახდა სოციოლოგია, ხო? შედეგი პეჯესის არჩევნების შედეგი არ ემთხვევა სოციოლოგიას, ესეიგი არჩევნებია გაყალბებულიო. ეს იყო ფორმულა. ეხლაც არ დაემთხვევა ნამდვილად ამ სოციოლოგიას რაც ახლა ჩატარდა, თუ მე კიდე რამე ჩატარდება, არ ვიცი. რაც ახლა ჩატარდა, იმას ნამდვილად არ დაემთხვევა, იმიტომ რომ ნაცებს ნაციონალებს არ აყავს 20%-ზე მეტი. თუ იქიდან რამე წამოვა იმ 60%-დან წავა ქართული ოცნებისკენ, ამ დიდი პარტიებში. ისე რომ შანსი დიდია, რომ ქართული ოცნებას ექნება უფრო მეტი, ვიდრე აქ მომოცემული. ნაცებს უფრო საგზნობლად ნაკლები, მაგრამ სოციოლოგია მათ საფუძველს მიცემს, რომ დაიწყონ ყვირილი იმაზე, რომ გაყოლნა არჩევნები, აქედან გამომდინარე ყველა შედეგი. აკრამაზე ისევ ქართულ ოცნებას მინდა რომ დაუბრუნდეთ იმ კონტექსტში, რომ თქვენ ასევე გაკეთებული გაქვთ ამ საკითხზე კომენტარი, რომ პრობლემატური არის მათ შორის იგივე დაპირისპირების ნიშნების გამოჩენა შეუთანხმებლობის პრეზიდენტსა და პრემიერ შორის. ეს გიორგი მარგულაშვილის პრინციპში ნათქვამი აქვს ისედაც, რომ ის არ არის ქართულ ოცნების მხარდამჭერი, იმიტომ რომ რაღაც საკითხებთან დაკავშირებით მას აქვს პოზიცია, რომ არ მოხდა ამ მრჩევლისთვის თქვა ყველა პირობის შესრულება და საკმაოდ კრიტიკული არის ის მართველი პარტიის მიმართ, ყოველ შემთხვევაში მისი წინა განცხადებები აქეთკენ იყო მიმართული. რამდენად იქნება საარჩევნო კამპანიაში თქვა პოზიციების ცვლილება, ეს დროის საკითხია, მაგრამ ქართული ოცნების შეცდომები რამდენად განაპირობებს იმას, რომ თუნდაც კონდეს იმის საშუალება ყოფილ ხელისუფლებას, რომ გამოიყენოს ეს შეცდომები საკუთარი სარგებლისათვის. ვიმეორებ, თუ რომ გამოიყენოს, რა უცვლელად გამოიყენოს, მაგრამ
დაუნდობელიც და ძალიან დაკვირვებულიც არ აპატიებს შეცდომებს. მაგრამ ქართული ოცნება ამისთვის შესანიშნავი პარტნიორია ის, რაც სავარია უშვებს შეცდომებს. მაგრამ მაგაში, მარტო მაგაში არ არის საქმე. პრინციპში მოსახლეობა უნდა გამოვიდეს საარჩევნო უბნებთან. რაოდენობა უნდა იყოს საიმისო, რომ გამოჩნდეს ნაციონალების რეალური პროცენტი. თუ აქტივობა იქნება დაბალი, ეს პროცენტი მათემატიკის ხარჯზე გაიზრდება. რეალურად ნაკლები იქნება გამოსული ხარდამჭერად, მაგრამ მათემატიკა გაზრდის. და რეალური პროცენტი, რომ გამოისახოს ამიტომ აქციონა იაქტიურებს მოსახლეობამ, და ეხლა ქართულ ცნებაში არ არის საქმე. გადანაწილო თავის სიმპატია ისე, როგორც სიმპატიურებად. აქ პრინციპში მთავარი არის, რომ დესტაბილიზაციის და პროტესტის საბაბი არ მიეცეს დაუჟოთ ნაციონალურ მოძრაობას, რომელსაც ამის გამოცდილება და იცის ეგ საქმე. პროტესტით ხელისუფლებაში. კოალიციის ცალკე პარტიებად გასვლა არჩევნებზე მომგებიანი არის თუ არა უმრავლესობის დღევანდელი წარმომადგენლობისათვის, თუ პირიქით მათ ხმების თქვათ დააკარგვინებს? არ ვსაუბრობთ ცალკე პარტიებზე, რომელიც ჯამში რომ წარმოვიდგინოთ, რომ მათ მომავალში შესაძლოა კონდეთ საშუალება ითანამშრომლონ თუნდაც ისეთ ჭრელ პარლამენტში, რომელიც წინასწარი ვარაუდებით შეიძლება შედგეს. რა თქმა უნდა, ძნელი პოზიცია აქვს უმრავლესობიდან გამოსულ პარტიებს და მათ ძალიან სერიოზული ბრძოლა მოუწევს ხმებისთვის, ამორჩეული სიმპაზიის დამსახურებისთვის. ეს უკვე ისეთი რამ არის, რაც თვითონმა პარტიამ შეიძლება თვითონმა გადაწყვიტოს. თავად პარტია ქართული ოცნებისათვის ეს დამაზიანებელი იყო, თუ პირიქით თქვათ მათი არჩევნისათვის უფრო მეტი სტიმულის მიმცემ, რომ არჩევნებზე საკუთარი პოზიცია მათ ხარდაჭერდა? მასაც პასუხებს, მასაც კითხულზე პასუხს იძლევა ხოლმე სოციოლოგია. SNDI არ არის სოციოლოგია, საერთოდ ამ ქვეყანას არ არის და ჩვენი სოციოლოგიური ჯგუფებს არავინ არ უკვეთავს, რომ ვინმემ გამოიკვლიოს ამ პარტიის ერთად ყოფნის დროს რამდენი მისცემს სხვას და ხალხი ყოფნის დროს რამდენი. არავინ არ შეეწუხა ამაზე თავი. მე სოციოლოგებს არ გულისხმობ, უმაღლეს ხარისხის სოციოლოგები ყოფს, მაგრამ მათ ვინმემ უნდა დაუკვეთოს გამოკვლევა, თან საჯარო გამოკვლევა. წესით უცხოეთში ამას მედია საშუალებები აკეთებდა, მდიდარი მედია საშუალებები. თუმცა ამ მედია საშუალებების მიერ ჩატარებულ გამოკვლევებთან დაკავშირებით ყოველთვის არსებობდა კითხვის ნიშნები. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ წინასაარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით და გარემოსთან დაკავშირებით. თქვენთვის, თქვენი შეფასებით, რამდენად გადამწყვეტი შეიძლება იყოს 5-თვიანი ან 3-თვიანი წინასაარჩევნო კამპანიის გამოცხადება? რა თქმა უნდა, გადამწყვეტი შეიძლება იყოს, გადამწყვეტი რა თავისუფლებაში აქვს ამ სხვაობას კამპანიაში, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ იმაზე ზაფხულისწვეებზე უწევს ეს კამპანია და ხუთიანი რო აიღო შიგნიდან შუაში ჩავარდნა იქნება ზაფხულისწვეების გამო, ამიტომ სამიანი ჯობია. მით უმეტეს, რომ თვითონ სახელმწიფოსთვისაც სამიანი ჯობია. ამიტომ ხუთიანის გაკეთება ცოტა ღიმილს მოგვრელია, ხო, დაიწყება მაისის თვეში დაუშვათ საარჩევნო კამპანია, ჰა, ივნისამდე გასტანს, მერე ხალხი ჩაეყრება შიშველი ზღვაში და რო ამოვა ზღვიდან, აღარც ემახსოვრება საარჩევნო კამპანია. რა აზრი, გადაყენებული? გასაგებია. დიდი მადლობა. ფსიქოლოგი რამა საყვარელიძე საუბრობდა რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ ხვალ უნდა გადაწყდეს საპოლოდ რა ფორმატით, როგორი საარჩევნო სისტემით წარიმართება 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები. შევა თუ არა ცვლილება კონსტიტუციაში ამ მიმართულებით საერთოდ, მით უმეტეს, რომ ორი პროექტი იქნება ხვალკენჭისყრაზე გატანილი. ერთის მიხედვით 2020 წლიდან უნდა შეიცვალოს საარჩევნო სისტემა, მეორე, რომელსაც თავად ქართული ოცნება მხარს არ უჭერს, თუმცა მას საინიციატივო ჯგუფი წარადგენს საკანონმდებლო ორგანოში, გულისხმობს 2016 წლიდან საარჩევნო სისტემის ცვლილებას. ახალ გაირკვევა, როგორი იქნება
იქნება დეპუტატების პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით და რამდენად შეძლებს რომელიმე მხარე რომ მოახერხოს კოლეგების მობილიზება იმისათვის რომ რომელიმე მათგანი რეალურად გავიდეს კენჯისყრაზე და შევიდეს ცვლილებები ძალაში არ არის გამორიცხული როგორც დეპუტატები აცხადებენ რომ ორივე მათგანთან დაკავშირებით შეიქმნა სწორედ საჭირო რაოდენობის ხმების პრობლემა ნახოთ ხოლმე საკანონმდებლო ორგანოში გამართულ პროცესებს დღის სიახლეებს კი ტრადიციულად რადიო მაესტროს ეთერში ყოველ საათში ერთხელ მოისმენთ ეთერში იყო გადაცემა რადიო აქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაპიაშვილთან ერთად